თუ ხართ ავტორიზებული გვერდის მქონე ფიზიკური პირი და გსურთ საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრში მონაცემების შეტანა, ცვლილება ან ამოღება, ეს ვიდეო თქვენთვისაა. განცხადების წარდგენის მიზნით საჭიროა შეხვიდეთ შემოსავლების სამსახურის ვებგვერდზე და გახსნათ თქვენი ელექტრონული გვერდი. ელექტრონულ გვერდზე შესასვლელად დააწექით ღილაკს სისტემაში შესვლა. შეიყვანეთ მომხმარებელი პაროლი და დააწექით ღილაკს ავტორიზაცია. ელექტრონულ გვერდზე შესვლის შემდეგ შეგიძლიათ სწრაფი ძებნის საშუალებით გახსნათ აპლიკაცია განცხადებები. გამოტანილ ჩანარჩში დააწექით ღილაკს ახალი განცხადების რეგისტრაცია. თუ გსურთ საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრში მონაცემების შეტანა, საძიებო ველში ჩაწერეთ სიტყვა საცხოვრებელი და აირჩიეთ განცხადება საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრში მონაცემების შეტანა. განცხადების შევსებამდე გთხოვთ გაეცნოთ საინფორმაციო ველს, საიდანაც შეძლებთ დეტალური ინფორმაციის მიღებას საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრში მონაცემების შეტანის, შეღავათით სარგებლობის და დაბეგვრის წესის შესახებ. თუ საცხოვრებელ ფართობს აქირავებთ ფიზიკურ პირზე, გთხოვთ შეავსოთ სავალდებულო ველები. ხოლო თუ საცხოვრებელ ფართობს საცხოვრებელი მიზნით აქირავებთ იურიდიულ პირზე ან ორგანიზაციაზე, დამატებით უნდა წარმოადგინოთ ასევე ქირავნობის ხელშეკრულების ასლი ან სხვა დოკუმენტი, რომლითაც დასტურდება საცხოვრებელი ფართობის საცხოვრებელი მიზნით გაქირავება. ყველა სავალდებულო ველის შევსების შემდეგ დააწექით ღილაკს გაგზავნა. თქვენ მიერ რეგისტრირებული განცხადების ნახვა შეგიძლიათ განცხადებების მოდულში. შემოსავლების სამსახური განცხადების მიღებიდან ორი სამუშაო დღის ვადაში განიხილავს და უზრუნველყოფს მონაცემების ასახვას საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრში, რის თაობაზეც გეცნობებათ თქვენს ელექტრონულ გვერდზე. თუ უკვე ფიქსირდება თქვენი მონაცემები გამქირავებელ პირთა რეესტრში და გსურთ რაიმე სახის მონაცემის ცვლილება, ახალი განცხადების ჩანართის მეშვეობით აირჩიეთ განცხადება საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრში მონაცემების ცვლილება, რის შემდეგაც გადახვალთ შესაბამისი განცხადების ფორმაზე. მოცემული ველის მეშვეობით აირჩიეთ განაცხადი, რომელშიც ახორციელებთ ცვლილებას, შეავსეთ სავალდებულო ველები და დააწექით ღილაკს გაგზავნა. თქვენ მიერ რეგისტრირებული განცხადების ნახვა შეგიძლიათ განცხადებების მოდულში. შემოსავლების სამსახური განცხადების მიღებიდან ორი სამუშაო დღის ვადაში განიხილავს და უზრუნველყოფს მონაცემების ასახვას საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრში, რის თაობაზეც გეცნობებათ თქვენს ელექტრონულ გვერდზე. თუ გსურთ საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრიდან მონაცემების ამოღება, ახალი განცხადების ჩანართის მეშვეობით აირჩიეთ განცხადება საცხოვრებელი ფართობის გამქირავებელ პირთა რეესტრიდან მონაცემების ამოღება, რის შემდეგაც გადახვალთ შესაბამისი განცხადების შესავსე ფორმაზე. აირჩიეთ გაქირავების შეწყვეტის თარიღი და დააწექით ღილაკს გაგზავნა. განცხადების დამუშავება ხორციელდება რეგისტრაციისთანავე. განცხადებისა და მასზე გაცემული პასუხის ნახვა შეძლებთ განცხადებების მოდულში. შემოსავლების სამსახური გისურვებთ წარმატებას.